ძალიან გთხოვთ შემოდით, ან 8 წუთში. ჩემ ექსა დრო. დავაი, ფაქტიურად აი მე ანგელოზებს ვილაპარაკებდეთ, ევიბნე კაცი გოღელ. ჯონიკო მეფეაო, აგერ გეკითხებიან. მეფე არა ვარ მე. შენ კი არა კაცო, ჯონიკო, ჯონიკო. არ ვიცნობ და არ ვიცი ახლა მეფეები, კინოებში მაგ ტრუას თუ ანაყურები მეფე ვიცი კინოში. ელენკა აქტიურებს ძალიან და არ ეჭვიანობ. არა, არ ეჭვიანობ. პატივისცემა კაცო, მაგრამ მე არ ვიცნობ, მაბიჯ და გემეცნოს და ვეთამაშები და გევიგებ მე მეფე თუა. ყველაფერი უბრალოდ მაქვს რამე საეჭვიანო? ვიზე? ელენკაზე. საეჭვიანო რა უნდა ქონდეს რა, მეგობრულად მელაპარაკება და მეც მეგობრულად ვლაპარაკობ და შენ გვისმენ და ამოიღე ხმა, მითხარი, ან გაჩერდი, ან დამწყევი, ან შემაგინე, რასაც არა, რაღაცა ვთქვი მაშინ. არა, მე არ ვარ, არ ვეჭვიანობ. ფაქტიურად მოსწავლე მასწავლებლის იმაში ვკითხვა პასუხებს ვცემთ ერთმანეთს და შენ გვისმენ და თქვი რაც ხარ. მოსმენა მირჩევნია მე. მოსმენა ახლა ხო, კანეშნა მე რო ვლაპარაკობ კი უნდა მეისმინო მაგრამ. ატმოჩკა მადლობა. არა მეც მოგისმენ კაცო, მარტო მე რო ვლაპარაკობ რაია ეს საკეშნი ვარ ბოლოზე. ეს გოგალო გვიგებს, კაცო, ეხლაც მოგვიგო? ვაიმე კი, დედა გოგალო სულ გვიგებს. მეებს იძახი. მე მაგას არ შევეგუები. მოგიწევს. რას ნიშნავს მომიწევს? აბა თუ მომიწევს, გახედე ქულას. მადლობა. პროსტა ეხლა ლაპარაკში იმას ქენი, რა ქვია, გამომრჩა ეგ ანგარიში. ლაპარაკში ახლა მეც გადავედი საცხობ სხვაგან და მე დააჭირე დიდი დევი და რა განი სიმონ. კაცო, რა ჯონკას ფანები ხართ აქ შემოსული, ვერ გავ. წურპაკას ლაივი უფრო მნიშვნელოვანია ახლა ვიდრე ეს ლაივი. ეს ლაივი კაცო პატივისცემა ამ ლამაზ გოგონებს, მაგრამ წურპაკასთან მაინც ახლა ბათუმი ქუთაისი სად ერეკლე და სად იგიო? აი ეხა ქუთაისმა უნდა დაჩაგროს ბათუმი, მე ქუთაისისკენ ვარ. ანეშ, მადლობა. დაჩაგროს რა ახლა მასე იმად დაჩაგრულები არა, მაგრამ მე სურვილი გვაქვს რომ მოვიგოთ როგორაც შეგვეფერება ჩვენ ქუთაისელებს. უეჭველი უნდა მოიგოს, სხვანაირად არ შეიძლება. და თან ერთ კაი პიროვნებას უნდა შევეხმიანო ახლა მე ამ მოკლე დროში. იო ფაცია ჩვენი ძმა მოკითხვა. უანდა მადლობა. მადლობა. ფაციასთან ძმა კაცო? კი, შინაურია ჩვენი. ეხა დაბადების დღეზე არ დაგპატიჟა? კი, დამპატიჟა. ამოდიხარ? ნუ ახლა მე ცოტა ისეთი ნაბიჯები მაქვს, აქ ვერ ვიტყვი, ახლა ჩამოვდივარ თუ არა, მაგას საიდუმლოდ დავტოვებ. აა. არა ისეთი თემაა, ძალიან პრობლემური ბიჭი ვარ. მადლობა, მადლობა, ძალიან ძალიან დიდი. გოგალო წარმატებები ორ წუთში უკვე მოვიგეთ! გოგალო, აბა დროებით და სათამაშოდ გელოდებით ხოლმე.